საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგენკო ტყიბულის რაიონში პირველადი ჯანდაცვის ექიმებს შეხვდა. Შეხვედრა ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის ინიციატივით გაიმართა და მას მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე დაესწრნენ. David Sergenko, medicosebisagan, jandatsvis kutkhit rayonshi arsebuli problemebi moismina. Tavat ki mat saministros mier dagegmili da gantsakhortsielebeli proektebi gaatsno. Shekhvedraze ministrma ekimeb jandatsvis sabchoshi gatsebrianeba shestavaza, romelmat soplis ekimebsa da pirveladi jandatsvis ekimebis sakmianobis strategia unda gansazgros da problemebi sheistavlos. Amashi ki ushualot soplis ekimebma unda miigon monatsileoba. Თქვენი ხმა უნდა მოვიდეს ჩვენამდე, ამიტომ გთავაზობ თქვენს ერთ-ერთ წარმომადგენელს ჩააბარო თქვენი ბედი. Სხვა ვერავინ გვასწავლის თქვენს პრობლემებს და ერთად შევარჩიოთ გზა, რომელიც უკეთესია, განაცხადა შეხვედრაზე სერგენკო. Ministrma ასევე ისაუბრა საყოველთაო დაზღვევის ახალ პროგრამაზეც, რომელიც 1 ივლისიდან ამოქმედდება და იგი ორსულთა პატრონაჟის, მშობიარობისა და გეგმიური ოპერაციების დაფინანსებას ითვალისწინებს. Meti accenti conta pirula de jandas susana soplis ekimebis problemebis ganxelvaze. Pirveli rasats mida khazi gausva da chem kolegebsas movaxsenero sasemonot gavurebuli davchi stori analizit romelis chema kolegeba chaataren im chaataras im stori dagegmarebit mimartulebebit da im savi khedvit. Marsats gausebuli var da dit patrisemas gamokhatav chem kolegebisame. Me shevtovaze akhali gegma rom mat moavlino delegati da miigo გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობა, ანუ პირველად ჯანდაცვის საბჭოში, რაზეც დამთავრდა კონკრეტული მუშაობა დაწყებულია. იგივე იქნება ყველა სხვა რეგიონებში, წარმომადგენლები მიიღება მონაწილეობას. ეს იყო საქმიანი შეხვედრა პირველად ჯანდაცვის საბჭოში. ჩემი მაჟორიტარობის პერიოდში აღმოაჩინა, რომ მთავარი პრობლემა რაც ტყიბულის რაიონში დგას, იგი წამყვანი, ეს არის ჯანდაცვის პრობლემა, ამიტომ განსაკუთრებით ინტენსიურად ვიწევს თანამშრომლობას ჯანდაცვის სამინისტროსთან და ჯანდაცვის მინისტრთან. Ძალიან დიდი მადლობა შეგვიძლია გადავუხადო, იმიტომ რომ კრიტიკულ სიტუაციებში ჩვენ ფაქტობრივად უარი ამ ადამიანისგან ჯერჯერობით არ მიგვიღია. Რა იყო ის თემები პრობლემატური, რაზეც ვსაუბრობთ? Ეს არის პირველად ჯანდაცვის ობიექტების არარსებობა და ცუდ მდგომარეობაში ყოფნა განსაკუთრებით სოფლებში. Ეს არის აფთიაქებისა და მედიკამენტების ხელმისაწვდომობის გაზრდა. Ეს გახლავთ სოციალურ დახმარებებთან დაკავშირებული საკითხი, რაც თქვენ ასევე დასრულდა. Მე ვფიქრობ, რომ მედია სწორედ ამას უნდა ემსახურებოდეს, შეატყობინოს ხელისუფლებას ის, რაზეც არ მიუწოდება ხელი ხელისუფლებას და ჩვენ გადავეცით ტყიბულის არაერთი მოქალაქის განცხადება სოციალური დაზღვევის არასწორად მოხსნასთან დაკავშირებით. Მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ვიზიტი ძალიან სერიოზულ შედეგს გამოიღებს. Ჩვენ დავსვით ასევე საკითხი დიალიზის აპარატთან დაკავშირებით. Ministris poziția ro momavalshi pirlad jandatsvis subyektebi ikneba adgilobrivi municipalitetis gamgeblobis kvesh da sakhamtsipos mkhridan mas ekneba shesabamisi mkhardachera imisatvis rom kartuli otsnebis dapireba ro mosakhleobisatvis jandatsvis programebi iqos khelmisatsdomi realurat gankhortsiades rutsi batoni ministris gamostudan gamochta prioriteti pirlad jandatsvase gankhortsila absoluturat solia ერთი რაც დღეს საქართველოში ჭირს მედიცინაში პირველი ჯანდაცვა გარკვეულ პერიოდში ეს დარგი მიტოვებული იქნა. ამიტომ ძალიან საქმიანი იყო კონკრეტული, ეტყობა მისი სტილია მუშაობის, ჯანდაცმის გამოსვლა სემეტებზე არ ელაპარაკა, გასაგები იყო ის მოკლედ რაც თქვა და მე ერთხელ მახსოვს ეხლაც უთხარი ბატონ მინისტრს მაგის გამოსვლაში თქვა, რომ საქმე არ არის მაღალი ტექნოლოგიების გამოყენება, საქმეა სწორად დალაგებული სისტემა. აი ეს საქმე ხო პირველ ჯანდაცვას, თუმცა ამის ყველა რესურსია და ალბათ უპირველესად ამიცება მუშაობა. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში მივიღებთ აქტიურ მონაწილეობას, მითუმეტეს და ჩვენ ამის გამოვცდილებთ. გამოკვეთილი პრობლემებიდან ყველა პრობლემა, უმეტესი პრობლემებისა არ არის მარტო დამახასიათებელი ჩვენ რაიონისათვის, ის დამახასიათებელი და საჭიროა მთელი საქართველოსათვის. მათ შორის ცალკე გამოკვეთილი პრობლემებს, რომელიც უკავშირდება პირველად ჯანდაცვას და ცალკე პრობლემებს, რომელიც უკავშირდება სტაციონარის აღჭურვას, განსაკუთრებით კი შტატებით კვალიფიკაციური კადრებით მომარაგებას. ეს არის ძალიან კარგი პრეცედენტი, როცა უშუალოდ ურთიერთობა გვაქვს ჩვენი სამინისტროს წარმომადგენელთან და ასეთი მაღალი რანგის წარმომადგენელთან, რომელიც დაინტერესდა პირველადი ჯანდაცვის გოლის
problemebit da problemis gadaçris gzebit ჩვენც წარუდგინეთ ჩვენი მოსაზრებები და მივიღეთ გარკვეული პასუხები რომლებიც ალბათ თანდათანობით განხორციელდება